Shopping is tasuane bista kartobis kalakshi saakhalts loganzqoba. Sadghesastavlo samzadishi East Point its chairto. Sakartveloshi qvelaze didi savajro tsentri mudro da lamazi shida kuchebit, qvebis obyektebit, hipermarketebit da msoplioshi tsnobili brendebis magaziebit, ukve saakhaltslod mortuli gvegebeba. Zemotkhsenebul chamonatvals sashobao kalaki tsuertsdeba, sadats 25 dekembridan moqolebuli sadghesastavlo gamopena gaqidvebtan ertad svodasva aktivobebi igegmeba. East Point is სახალოდ გადაიქცა საჩუქრების ქალაქად და შესაბამისად მორთულია მთლიანთისერო განწყობა არის ევროპული შობა ახალი წლის. Მოქნება ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, სადაც წარმოდგენილი იქნება 800-ზე მეტი სახის დასახელობის ხელნაკეთი ნივთი, ცოცხალი ნაძვისხეები ქოთნებით, ჩიჩელაკები, ცხელი გლინტვეინი, სასეირნო გარემო და რაც თავარია ბავშვებისთვის, გვექნება სანტას სახლი. Kalaki kalakshi, ეს საქართველოში ყველაზე დიდი სავაჭრო ობიექტია, რომელიც თავის თავში ათობით მაღაზიას თუ გასტრონომიულ ობიექტს აერთიანებს. ამიერიდან კი East Point-ის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა საქართველოში ყველაზე დიდი ბავშვთა გასართობი ცენტრი იქნება. ეს უკანასკნელი პატარებთან ერთად მშობლების ყურადღებასაც მიიპყრობს. ათობით გასართობი აპარატის თუ ატრაქციონის წყალობით East Point-ში მოსული მომხმარებელი შვილებთან ერთად დროს კიდევ უფრო სასიამოვნოდ ან ექსტრემალურად გაატარებს. Jur să văd zic să am da, n-am văzut sau propriu într-o zi alea vinerviule. Anu geu nebian cu dimoidre, chanta dat oveci bine la gata biam oire imit omnom vard nisac, ședele bă amu geu arde soda. Ise momam zad desro, martla megonaro unde moți le gau prinde. Ai pirvali rom moți de, ai echlas ma cancale, salbat chat da, mami cancale da. Nerviul obisnuit, magra, meore, mesame, da, mereu cu gada dis. Ise ți am o nebașiră, chine minte, rahata gimalot, da. Gaxnis dghidan moqolebuli East Point-is mtavari mizani ak mosuli momkhmareblebistvis sruli komfortis shekmna. Amas gartobisa da shopingis khalakis sadghesasaulo ganzqobats motsmobs. Rasakvirvelia saakhaltslo periodchi East Point-is magaziebis stumrebs gansakutrobul pastaklebebs pirdebian. East Point-ი რადგან უკვე გადაიქცა საახალწლო საჩუქრების ქალაქად, დაწყებულია ფასდაკლებები და ამიტომ ჩვენ სტუმრებს აქვს ყველაზე დიდი საჩუქრების არჩევანი, რომ დაიწყონ საჩუქრების მომარაგება. ბავშვების გასართობი პროგრამა იქნება ყოველ დღე 12 საათიდან 6 საათამდე და გვექნება სცენა, სპეციალური წარმოდგენები, კარნავალები, კარნავალი და საინტერესო ბევრი სიურპრიზები. Ასზე მეტი სახეობის ხელნაკეთი ნივთი, ცოცხალი ნაძვისხეები ქოთნებით, ჩიჩილაკები და რაც მთავარია, სანტას სახლი პატარებისთვის. Ამ ყველაფერს East Point-ის სტუმრები მეორე მოედანზე დაათვალიერებენ. Სავაჭრო ქალაქის მთავარ მოედანზე კი უზარმაზარი ნაძვისხეგველის. Ზემოთ ჩამოთვლილთან ერთად სხვადასხვა საბავშვო აქტივობები East Point-ში 7 იანვრის ჩათვლით გასტანს. Ასე რომ შოპინგის, დასვენების და გართობის მსურველებს გირჩევთ კალენდარში 2-ოდე დღე East Point-ში ვიზიტად მონიშნოთ.